ცხოვრება იქნება და მარტივი მაშინ, როდესაც ყოველს ქონდა ღვთისწყალობა, ვერჩი ყავდა საყვარელი ადამიანი და ვაკეთებდა საყვარელ საქმეს. ჩემი ცხოვრების და საერთოდ ყველა ადამიანის ცხოვრების შეცვლა მხოლოდ ღმერთს შეუძლია, ჩემი აზრით. ერთი რჩევის მიცემა არ შემეძლოს ადამიანისთვის, იქნებოდა რწმენა. ყველაზე დიდ თავისუფლებას ვგრძნობ, როდესაც ვდგავარ სცენაზე. მე ვარ მარიამ მათიაშვილი, მოცეკვავე. მე ვარ ალექსანდრე, პროფესიით ვარ ბარმენი. დღეს განახეთ, როგორ კეთდება ბოთლისგან ჭიქა. ეს არის ბოთლი, ცარიანი, უბრალოდ ფიცარზე მოწყობილი სამაგრები. შუში საჭრელი ალმასი. ალმასის თავი მაქვს დამაგრებული ტისკით სამაგრზე და ამ ფიცარზე. და მიცემული მაქვს ზომა ზუსტი. შემდეგ ამას უბრალოდ ცოტა ძალას დავატანოთ და წრეზე შემოუხაზავთ. მეც ხედავთ, უკვე შემოხაზულია სწორედ. ამის შემდეგ ზუსტად ამ ადგილას ცეცხლის ალზე, ან შეიძლება სპირალით, შეიძლება გაზის ალზე, შეიძლება რაღაც სანთებელა სპეციალურად, ზუსტად ამ ზოლზე გავაცხელებ და ამ ზოლზე მოიჭრება. ქვას აუცილებლად უნდა იყოს სველი, რომ არ გახურდეს და არ გატყდეს ჭიქა. ხაში პირით დავამუშავოთ და ახლა უნდა დავამუშავოთ უფრო რბილი პირით. ჩვენი ჭიქა მზად არის. ეგ ამ ჭიქების მოსამზადებლად დაგვჭირდა სულ 10-15 წუთი. ეგრეთ წოდებული ჭაჭილა თუ არ გაქვთ, შეგიძლიათ იხმაროთ ზუმფარის ქაღალდი, ანუ შკურკა იგივე. ну ასეთი სწორი ზედაპირი არ ექნება. პირს არ გაიჭერ, ცოტა უღრუჩოღრო შეიძლება იყოს, მაგრამ თითქმის იგივე იქნება. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მე ვარ ჩინანო ლომინაძე. ძალიან მიყვარს, როდესაც ჩუქნიან ყვავილებს. მაინტერესებს რა საშუალებით შეიძლება მათი დიდი ხნის შენახვა. ყველამ ვიცით, რომ ნაჩუქარი ყვავილები შესანახად წყალში უნდა ჩავდოთ, მაგრამ შესაძლებელია თუ არა ყვავილებს სხვა საშუალებით გამოხანძლივოთ სიცოცხლე. ეს შეიძლება ჩვეულებრივი წყალი, გაზიანი სასმელი და არაყი. შევატაროთ, რომელი საშუალება უკეთესად შეინახავს ყვავილს. ყვავილების სიცოცხლისთვის საჭიროა წყალი და ნესტი. სწორედ ამიტომ ხარობენ ისინი მიწაში. მათი მოჭრის შემდეგ კი ჩვენ ვცდილობთ მივაწოდოთ სიცოცხლისთვის საჭირო ნივთიერება. გაზიანი სასმელი. ის შეიცავს ნახშირორჟანგს, შაქარს, კოფეინს და სხვა ქიმიურ ნივთიერებებს.
არაკში კი გვხვდება ქიმიური ნივთიერება ეთილი და წყალი. დაველოდოთ სამი დღე. შემდეგ შევატაროთ. Մեր այդ նրոլ լոմինադերը դամ կիցերոմ չեն ուղավելի բիտ ազեղ ուկետ առախշի ձլեպս։